გამარჯობათ, მოგესალმებით პატრიოტებო ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა თავისუფალი სივრცე, მე კახატოლიაშვილი ვარ და დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა თვითმმართველობა, მისი რეფორმა, რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია ჩვენს ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის შემდგომი და ჩვენ უკვე 10 წლეულებია უკვე ჩვენ ქვეყანაზე მიდის დეცენტრალიზაციას საუბარზე, თვითმმართველობის რეფორმაზე, თვითმმართველობის უფრო გაძლიერებაზე, ასევე მრავალი უფლების დელეგირებაზე თვითმმართველობის მიმართ, მაგრამ ფაქტიურად პრაქტიკული ნაბიჯები არ იდგმება და წლები გადის და უცვლელი სიტუაცია. დღევანდელ დღეს გორის მუნიციპალიტეტში რეგიონული მართვის სამინისტროს ეგიდით, ასევე თვითმმართველობის ასოციაციის ეგიდით გაიმართა შეხვედრა, სადაც იქნა განხილული თვითმმართველობის ახალი რეფორმა, ახალი ინიციატივები, რომლებიც უნდა განხორციელდეს საქართველოში, რომელიც პარლამენტმა უნდა განიხილოს და უშუალოდ კონკრეტული ცვლილებებზე იყო საუბარი. და ზუსტად ამ შეხვედრიდან გამომდინარე, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან კოალიცია ადგილობრივი თვითმმართველობისა და დემოკრატიისათვის წევრები, ბატონი ირაკლი მელაშვილი, მოგესალმებით ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და ბატონი მიშა ჩიტაცი. მე როგორც ვიცი, თქვენ წლების განმავლობაში ამ საკითხზე მუშაობთ, ეს არის თქვენი საქმიანობის ძირითადი სფერო და დღევანდელი შეხვედრა. რომელიც მე როგორც ვიცი, არა მარტო გორში და ხშირ ქართლში, არამედ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში იმართება და საჯაროდ ხდება განხილვები ახალი ინიციატივებისა, საკანონმდებლო ინიციატივებისა, რომელიც თვითმმართველობასთან არის დაკავშირებული და ბატონო ირაკლი, პირველი კითხვა თქვენ მინდა დაგისვათ, რა მოისმინეთ ამ ინიციატივებზე და ამ განხილვაზე რა იყო ახალი და უცხო და განსხვავებული, რომელიც დღეს მოქმედი კანონმდებლობიდან გამომდინარე თვითმმართველობის მდგომარეობას ახასიათებს. მოგესალმებით ბატონო კახა, მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მე ვარ იმ სამუშაო ჯგუფის წევრი, რომელიც ფინანსურ და ქონებრივ დეცენტრალიზაციაზე მუშაობს და ჩვენმა კოალიციამ წარადგინა თავისი ხედვა, თავისი ფინანსური გათვლებით. თუ როგორ უნდა წავიდეს ფინანსური დეცენტრალიზაცია, ამ კუთხით რეგიონებში ჩვენ იმიტომ გავედით, რომ გვინდოდა მუნიციპალიტეტის მერებს, წარმომადგენლებს მოესმინათ არა მარტო ის, რაც ეხლა წერია, არამედ ის, რაც შეიძლება პერსპექტივაში იყო, რადგან მსჯელობა მიდის. ეხლა აქ ვერაფერი ვერ მოვისმინეთ, სწორედ პირველად მოხდა ესეთი რამე, მე 6-ე თუ მე-7-ე შეხვედრას ვესწავლები, როდესაც მერები ასეთი პასიურები იყვნენ და საერთოდ კითხვა არ დაუსვათ ფაქტობრივად რა. ასეთი რამე არ მოხდა რა, არსად სიმართლე რო გითხრათ. ანუ სხვა რეგიონებში მერები უფრო ძალიან სხვა რეგიონებში ძალიან აქტიური იყო აჭარა, ძალიან აქტიური იყო გურიაც, სამეგროლოც, ცხეთამთიანეთიც, ქვემო ქართლის დღეს რაღაცა ის იყო. დუმარების დღე იყო, არ ვიცი. იცი იყო ეს გამოწვეული, მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი პრობლემა ისმევა. იმიტომ რომ თქვენ სწორედ აღნიშნეთ იმის დაობაზე, რომ ეს არის ის რეფორმა, რომელსაც 30 წელია ფაქტობრივად ლაპარაკობთ და მაინც წინ ვერ ვიწვრით. იმიტომ რომ თავარი რამე ვერ გაიგო ქართულმა პოლიტიკურმა ელიტამ ამასინა და სტატიაში დავწერე და 2000 წლის წინათ მოხდა პირველი, ასე ვთქვათ, თვითმმართველობის რეფორმა. მართლაც რეფორმა იულიუს კეისარი, რომელიც ერთ-ერთი დიდი დიქტატორი იყო, მიხვდა რომის იმპერიის მართვა არ შეიძლებოდა ისე, რომ რომიდან გადაეწყვიტა ყველაფერი. ყველა საკითხი რა თქმა 45 წელს წელთაღრიცხვით შემოიღო საქალაქო თვითმმართველობა, დაადგინა, რომ ქალაქებში უნდა იყოს არჩეული ორგანოები, სენატი, აღმასრულებელი ხელისუფლება, უნდა ჰქონდეთ თავიანთი ქონება, თავიანთი უფლებამოსილები და 2000 წელი გავიდა იქ. საქართველოში ჯერ კიდევ დაუბრუნდა კამათობ, ამაზე ეს გასაკეთებელია თუ არა. ილუზია იმაზე, რომ 3500 სოფლის მართვა არის შეაძლებელი თბილისიდან. ილუზია იმაზე, რომ თბილისში ისხდებიან ჩინოვნიკები, რომელსაც ეცოდინება 3500 სოფელში რა არის გასაკეთებელი და ქალაქში. ეს ილუზია რატომღა და კარგ მენეჯერებს თუ დაუნიშნავთ ეს შეუძლებელია ამისი გაკეთება. მუშაობდი და ვიცი, რომ ლოგიკას რო ელემენტარულად თავი გაანება, ამ ინფორმაციის მოკრეფა არის შეუძლებელი, არათუ მისი გაანალიზება და გაკეთება. ამიტომ თან სოფლიოში ადგილობრივი პრობლემები მინდობილი აქვს. ადგილობრივ ხელისუფლებას, ამისათვის მას სჭირდება ფინანსები, მას სჭირდება ქონება. ახლა რა გვაქვს, ხო? ფინანსები გვაქვს ევროპაში ვართ ბოლოს წინა ადგილებზე, უსწრებთ მარტო სომხეთს და აზერბაიჯანს. ანუ ეს რა მხრივ ფინანსების არსებობს მარტივი მაჩვენებელი, ხო? რამდენი არის წილი მუნიციპალიტეტების ჟამური ბიუჯეტის მთლიანი ბიუჯეტებში კონსოლიდირებული ბიუჯეტი ქვია ამას, როდესაც შეგრებილია მუნიციპალიტეტის ბიუჯეტები პლუს ცენტრალური ბიუჯეტი და პლუს ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტი. 15% არის საქართველოში ამის წილი, ევროპაში 30-დან და ზევით მიდის.
ანუ ორჯერ ნაკლები გვაქვს პროცენტულ მაჩვენებლებში, ხო? ქონება ფაქტობრივად მიწა გადაგვიცია, ერთადერთი ქვეყანა ვართ ევროპაში დანამდვილებით და მსოფლიოში მე მაგალითად არ ვიცი ჩრდილოეთ კორეის მაგალითად სიმართლე გითხრათ, სადაც მაგალითად საძოვრები არის ცენტრალური ხელისუფლების განკარგვაში და გუშინ წინ იყო წეთათიანეთში შეხვედრა, როდესაც დუშეთის გამგებელმა თქვა 120,000 კვადრატული მეტრი მაქვს, 120,000 ჰექტარი მაქვს. მინიმუმ 1,200,000 უნდა შეუმდიოდოს ამ საქმიდან. ახლა ეს არის ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე, არალეგალურად ქირავდება, ანუ ვიღაც ადამიანები იდებენ ამას, მუნიციპალიტეტს არაფერი არ შეძლებს. როგორ ფიქრობს ვინმე, ვინ უფრო არის დაინტერესებული ამ ქონებით, იგივე იმ წყალმომარაგებით, იგივე იმ ტრანსპორტით, ადამიანი რომელიც იქ ცხოვრობს, ამას ყველაფერს მოიხმარს თუ ის ჩინოვნიკი, რომელსაც ეს Excel-ის ცხრილებში აქვს ჩაყრილი. და საერთოდ წარმოდგენა არ აქვს იმ ცხრილის უკან რო არის რაღაცა ქონება 0 რაღაცა დროპ რაღაცა მითითებული ის უკან არის. მთელი საქართველოს მასშტაბით აი ახლა ქონებას რო განკარგავენ ესეთი რამდენი ჩინოვნიკია ვინც უშუალოდ თბილისიდან მართავს. ეს არის ქონების მართვის სამსახური. და სულ რამდენი ადამიანია? არ ვიცი რამდენი ადამიანია, რამდენი მუშაობს, მაგრამ ფაქტი ერთია რომ ეს გახდა გადაულახავი პრობლემა. სიგურად ის ხალხი ვერ შეძლებენ და გამორიცხულია, ეს არის გამორიცხული. თითოეული მერი ეუბნებოდა ახლა აი სხვა მაგას ვამბობ სწორედ რომ აი სხვა შეხვედრებზე ძალიან აქტიური იყო ეს თემა და მოხდა ძალიან კონკრეტული მაგალითები, როგორ ენგრევა შენობა ქალაქის ცენტრში ერთგან, როგორ გველების ბუდეთ გადაიქცა 30 წელია პატრონი ვერ მოენახა ამ შენობას და მეუბნებით რომ გადმოგვეცით რომ რაღაცა გავაკეთოთ, ვიღებთ ვარს. ახლა თუ დეცენტრალიზაციაზე სტრატეგიას ერთი თემა არის, თუ ზოგადად დეცენტრალიზაციის მიმართულებაზე ვსაუბრობთ, ხო? მთავრობას დღესვე უნდა გქონდეს ამისი პოლიტიკური ნება, რომ ის რაც მას არ სჭირდება და რაც თავზე ეკცევა და ინგრევა ეს ქონება, გადაეცი. ცუდი მე მათ არიციან მენეჯმენტი და შენ რა იცი, აგერ არის ხო ფაქტი რომ შენ ამას ვერ ახერხებ. თუ გინდა ერხარდი ჩამოიყვანა, თუ გინდა ვინ ადამ სმითი ჩამოიყვანა. მაგრამ ირაკლი ამაზე დიდი წლებია მიდის ამაზე საუბარი ამ ქონებაზე რომ გადაეცეს მუნიციპალიტეტს წლები ეს საკითხი არ იწურება ერთი წერტილით. აი თქვენიაზეთ აი ჩვენ მაყურებელს აინტერესებს და მეც მაინტერესებს გამოგიტყდებით რატო? აი რა არის ამის მიზეზი? ერთი მხრივ მე ერთადერთი ბიზნესს ვხედავ, რაც ფინანსებზე და ქონებაზე ხდება. ყველაფერი, ყველა სოციალური აი ბიზნესმენი აიღეთ, ხო? ბიზნესმენი ჭირდება რა? ქონება ჭირდება ეკონომიკის სამინისტროს არის. იაფის აკრედიტო რესურსი ჭირდება, ამისი ფონდები ცენტრალურ ხელისუფლებაში არის. ინფრასტრუქტურული პროექტები, ტენდერები ჭირდება ცენტრალურ ხელისუფლებაში არის. დახმარების პროგრამები რაღაცა ყველაფერი ცენტრალურ, ანუ თავდაპირველად დამოკიდებულია ცენტრალურ ხელისუფლებაზე. ახლა წავედით სოფლის მეურნეობაში, ხო? სოფლის ფერმერს აჭირდება, სოფლის მეურნეობის დახმარების პროგრამა, სოფლის მეურნეობის სამინისტრო არის, შხამქიმიკატები, დანამატები, რომელიც შემოდის ყველაფერი სოფლის მეურნეობას მოგიწევს ცენტრალიზებულად. მიწა ჭირდება, ეკონომიკის სამინისტრო არის. სხვა ტექნიკა ჭირდება რაღაცა, ეს ყველა ცენტრალიზებული სტრუქტურის ხელშია. მასწავლებელი განათლების სამინისტროზე არის დამოკიდებული. სპორტსმენი, მომღერალი, ყველანი ეს არის კულტურის სამინისტროს და სპორტის სამინისტროს პროგრამები. ანუ ეს არის მართვის უნივერსალური მექანიზმი, რომელიც შემუშავდა. მილიონობით ადამიანი უნდა იყოს დამოკიდებული გარკვეული ვიწრო ჯგუფის კეთილ განწყობაზე და მიზრამი ლოიალური. ეს არის მართვის სისტემა, რომელმაც ყველა მთავრობას დედა უტირა სინამდვილეში, იმიტომ რომ ყველა მთავრობა მარცხდება, იმიტომ რომ ამ მართვის სისტემის პირობებში შენ გექნება ილუზია, რომ შენ ეს ყველაფერი ხელში გიჭირავს. სინამდვილეში ვერცეთ პრობლემას ვერ აგვარებ. ახდენ კარგი დიდი უკმაყოფილების მობილიზებას და საბოლოო ჯამში ყველა მთავრობა კრახით ამთავრებს საქართველოს. აი ეს არის ძირითადი მიზეზი. პროექტებს ვერ აგვარებ ელემენტარულს, რომელიც სჭირდება მოსახლეობას. რა თქმა უნდა და ვერც ვერ მოაგვარებ თბილისიდან მაგას. გასაგებია. ბატონიში, თქვენთან მაგ შეკითხვა ეგრთან მიმართებაში. აი ეს ინიციატივები, რომელიც გაჟღერდა დღეს რეგიონულ მართვის სამინისტროს მხრიდან, რაში მდგომარეობს და რა არის მასში პროგრესი? ანუ უკეთესი დღევანდელ არსებულ მდგომარეობასთან მიმართებაში რითი არის ეს ინიციატივები? ინიციატივები ძალიან ასხვი შეხვედრები ახლაც გამეორებ. ეს ინიციატივა არც ახალია და არც ამათი მოგონილი. ეს ინიციატივა რაც დღეს სტრატეგიის სახით წარმოადგენს კანონში იდო და არ შეასრულა მთავრობა, ხო? რომელს მე ვთქვით იქიდან ფინანსების გადაცემაზე იყო ლაპარაკი ქონებაზე უფლება. ამ ინიციატივაში სტრატეგიაში ბევრად ნაკლები წერია. კანონში ის გარდამავალ რეგულირებებში, კოდექსში
იყო ჩადებული კანონი დაარღვიეს. ეხლა ხელახლა გაკეთება კი ბატონო გავაკეთო. 2014 წლის კოდექსში. მახსოვს აქტიური საუბარი დაიწყო დეცენტრალიზაციაზე, ამაზე კი ბატონო. განხილვებიც იყო მე როგორც მახსოვს. კი მეც ვიყავი რა გორში ჩაბოსული მაშინ იქ მუშაობდი და ის ყველაფერი ხახალზე დარჩა ის. ხახალზე დარჩა ასეთი პუნქტია შეასრულეს და ეხლა კი ბატონო კიდე ერთხელ რომ ეს ინიციატივები რას უკავშირდება ახლა ამ შემთხვევაში? არაფერი, უბრალოდ ახალი წალღა წამოვიდა რეფორმისა, როდესაც რეფორმა დასკებული იყო და არ შეასრულეს, ხო და რატომღაც მართლა სკეპტიკურად ვარ გაწყობილი, იმიტომ რომ ბევრი ვნახეთ ესეთი. იმიტომ რომ თუ პოლიტიკური ნება გაქვს, ესე არ იწყება რეფორმა რა, რეფორმას უფრო ინტენსიური უნდა იყოს, უფრო მეტი განხილვა უნდა იყოს და უნდა ხედვები უნდა ჩანდეს. ეხლა არის ჩემი შტაბ-შტილება ეს თამაშს მოვახო, მაგრამ პირადად მე შემა შტაბ-შტილება რო არის კიდე მორიგი თამაში რომ ვიღაც დაანახო რომ რეფორმას იწყებენ, მაგრამ რეფორმაზე არ გავა ახლა. როგორ დავიჯერო რეალურია რეფორმა, როდესაც დღეს ჩამოდიან დეცენტრალიზაციაზე ლაპარაკობენ და იგივე სამინისტრო წარმომადგენლები ლაპარაკობენ რომ ჩვენ მოუმზადეთ თვითმმართველობას ცენტრალიზებულად თქვა პროგრამები და ახლა გადავცემთო, ხო? და არც ერთი მერისთვის არ უკითხიათ რა პროგრამები რა პროგრამა მოვაწოდეთ, ხო? მეცრებოდი ამ შეხვედრაზე და იქ საუბარი იყო იმაზე, რომ თვითონ სკოლებთან მიმართებაში, სკოლების ინფრასტრუქტურული პროექტების და პრობლემების მოგვარება, ასევე სოციალური სააგენტოს ფუნქციები გადავიდეს მუნიციპალიტეტზე. ერთი წუთით რა გადაცემული კი არ არის, კანონში პირდაპირ წერია რომ წყალმომარაგება არის თვითმმართველობის ექსკლუზიური, არადელეგირებული, არამედ ექსკლუზიური უფლებამოსილება. და ამ წუთში გორში წყალმომარაგებას ახორციელებს სამინისტროს დაქვემდებარებული ერთიანობრივ წყალმომარაგების კომპანია, ხო? ერთ-ერთი სახელმწიფო. ხო, რომელზეც არანაირი გავლენა არ აქვს, ვერანაირი გავლენა ვერ აქვს გორის მერიას. აი მითხრათ რა დეცენტრალიზაციაზე ლაპარაკი. როდესაც კანონის პირდაპირ დაგმოვა ხდება, ხო, ბახტია რა. იმ კანონში იყო ჩანაწერი, რომ ბუნებრივი რესურსები უნდა გაყოფილიყო 2016 წლამდე, საშემოსავლო გადასახადი უნდა 2017 წლამდე დასრულებულიყო. მიწების გადაცემა უნდა მოხდარიყო. მიწების გადაცემა უნდა დასრულებულიყო 2016. ანუ ყველა ის საკითხი, რომელზედაც დღეს დეცენტრალიზაციაზე მინდის კამათი, დღეს დეცენტრალიზაციის სტრატეგიის დროს განიხილება, სინამდვილეში რა არის? ეს საკითხები არის კანონის ნორმა დღესაც სავალდებულო მთავრობის მიერ, მათ შორის სამინისტროსთვისაც სავალდებულო, რომელიც არ სრულდება. ეს რაღაც პარადოქსია და უნდა თქვა კანონში თუ წერია როგორ უნდა შესრულდეს ჩვენი ან ორგანულ კანონში შეიძლება ორგანული კანონი იყოს კანონში წერია და იგი ასრულდება. ეხლა ერთი ინიციატივა რომელიც აქ საუბარი იყო სამინისტროს წარმომადგენლების მხრიდან ეს იყო დამატებითი ღირებულების გადასახადის 19%-ის გადანაწილება მუნიციპალიტეტებზე რაც შემოდის ცენტრალურ ბიუჯეტში. ეს ხო დამატებითი შემოსავალი, პრაქტიკული დამატებითი შემოსავალია მუნიციპალიტეტის ბიუჯეტისთვის. მოდი ერთ მარტივ საკითხს ვსვავ რა. რამდენიმე სწორედ მაგიტომ ამბობ, აი სტრატეგია როგორ უნდა იწერებოდეს, ხო? ანალიზი კეთდებოდეს რა მაქვს და 2025 წლისას უკეთდება სტრატეგია 2025 წლისათვის რა მექნება. ჩვენ კითხვას ვსვავთ, ხო, ფინანსური მდგომარეობით რა მაქვს ახლა? ამისი ანალიზი გავაკეთეთ სტრატეგიაში და 2025-ში რა გვექნება ის დაგვიდეთ. როდესაც ჩვენ ალტერნატივა შევთავაზებთ საშემოსავლოზე, ჩვენ ვანახეთ რა გვაქვს 2 მილიარდი გვაქვს და უნდა გავიდეთ მინიმუმ 1.5-ჯერ მოვიმატოს და დავუწევთ როგორ გავზარდოთ 3 მილიარდ ნახევრად. ისე რომ არ გამოვიდეთ სტრატეგიაში ჩაწერილი მთავარი ამოცანა რომ 7%-ს უნდა გადააჭარბოს ჯამრვა ბიუჯეტო მუნიციპალიტეტების კლიანი შიგა პროდუქტის. და ეს აქ ეს ჯობია იმას რაც იყო, ეხლა რაც შემოიტანეს, იმიტომ რომ წინა შემთხვევაში თუ კი მუნიციპალიტეტი რამეს იშოვიდა. წყარო არის უკვე. არა, დამატებით წყარო არა, ჩვენ მუნიციპალიტეტს ჰქონდა წყარო და გათანაბრებითი ტრანსფერი შეცვალეს დეგეგეთი, გათანაბრებითი ტრანსფერი ისე იყო დაწერილი უბრალოდ რომ თუ კი მუნიციპალიტეტი საკუთარ შემოსავალს გაზრდიდა, მას ცენტრალური ბიუჯეტიდან გათანაბრებითი ტრანსფერიდან ფული ეჭრებოდა, ანუ ისჯებოდა აქტიური. დეგეგეს სისტემა ამას სპობს. ანუ დეგეგი არ არის მიბმული იმაზე შენ გაზრდი თუ არა შემოსავალს. ეს არის პლუსი. მაგრამ ახლა ვსაუბრობთ იმაზე რომ ჩვენ გვინდა კარგი, ძალიან ცუდიდან წამოვედით, გავიგეთ. გვინდა კარგი, ხო ამოცანა რა არის? მუნიციპალიტეტებს გაუჩნდეთ мотивация რომ მეტი იმუშაონ, მეტი შემოსავალი მიიღონ და თავისი დააფინანსონ. ახლა ნახეთ რა ხდება. დეგეგეს შემთხვევაში მუნიციპალიტეტის შემოსავალი იზრდება მას იმ დროს თუ მთლიანი დეგეგი გაიზრდება ქვეყანაში. ანუ მუნიციპალიტეტს მეუბნებით რომ შენ რომ შემოსავალი გაგეზარდო, შენ კარგად კი უნდა იმუშაო მარტო. კიდე 64 მუნიციპალიტეტმა უნდა იმუშაოს და კიდე მთავრობამ უნდა იმუშაოს კარგად. და ეკონომიკა. ამ დროს გვაქვს მარტივი სისტემა, ხო? მუნიციპალიტეტს мотивация ადამიანის არის შენ რომ კარგად მუშაობ, შენ შემოსავალი გეზრდება. ახლა
სადღაც ბიზნესში რო ხარ დაკავებული და ადამიანმა მოიძებს და გითხრას რომ მე ახლა ესეთ სისტემა შეგიქმნი რომ შენ კაი შენ მოფირმა რაც არ უნდა კარგად იმუშაო კიდე ახლა ხაზარაძემ კარგად უნდა იმუშაოს იქ საქართველოს ბანკმა იქ კიდე ვიღაცაა ბორჯომა და მთავრობამ კარგად მაშინ გაიზრდება შენი შემოსავალი ბიზნესმენი გაგექცევა ხო ესმის ბატონო ეკრე ხო ანუ ჩვენ რასაც ვთავაზობთ არის მარტივი საშემოსავლო გადასახადი პლუს გათანაბრობითი პოლიტიკა. დღეს მინუსი არის ის, რომ დღეგეთი შენ ვერ არკვევ რომელი მუნიციპალიტეტი როგორ მუშაობს. მაგაში გეთანხმებით, მაგრამ არის აი საშემოსავლო გადასახადზე რო საუბრობთ, არის მუნიციპალიტეტები, სადაც მოსახლეობა, მაგალითად ქარელის მუნიციპალიტეტი რო ავიღოთ, სოფლად ცხოვრობს. ძირითადი მოსახლეობის დიდი ნაწილი საშემოსავლო გადასახადს არ იხდის. და ის მუნიციპალიტეტი თუ იქნება დამოკიდებული მარტო საშემოსავლო გადასახადზე, იქნებ შემოსულზე და ის ნაკლები ექნება და სოფლად მაცხოვრებელი გლეხია. ქარელი სწორედ არ ზარალდება მაგალითად. არის მუნიციპალიტეტები, რომელიც არის კომბინაცია ყოველთვის. არის საშემოსავლო გადასახადი და არის გათანაბრებითი ტრანსფერი. დღეს მინისტრის მოადგილებამ თქვა, ყველა მუნიციპალიტეტი დოტაციაზე ყავს, ასეთი არსად არ არის. დოტაციაზე ყავს, იმიტომ რომ ყველაფერი წართმეული. რა თქმა უნდა, შემოსავლის წყაროები არ აქვს. ფოთს რო ექნება დოტაცია ახლა წარმოიდგინე. და ამხელა პორტი და ამხელა ბიზნესები და ყველაფერი. ხო. ამიტომ ვეუბნებით, საშემოსავლო გვიჩვენებს. დიახ. რომელი მუნიციპალიტეტები არის თვითმფრინავი, იმიტომ რომ საშემოსავლო არის მიბული დასაქმებულთა რაოდენობაზე. დასაქმებულთა რაოდენობა გიჩვენებს შენ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორი არის, როგორ არის განვითარებული მუნიციპალიტეტი. შენ როგორც კი დაინახავ ამას, ხო? შემოსავლები თვითონ გიჩვენებს, რომ საშემოსავლო გადასახადის დატოვების შემდეგ რომელი მუნიციპალიტეტი გახდა თვითმფრინავი, ანუ თვითონ აფინანსებს საკუთარ შემოსავლებს. საქართველოში ესეთი იქნება პირველ ეტაპზე 10-15. მეტი არ. დანარჩენი დეფიციტური იქნება. დანარჩენი იქნება, მაგრამ ნახეთ რა ხდება. როგორც კი შენ ამას აკეთებ, მეორე უფრო გათანაბრებითი ტრანსფერის ფონდი. დღეს გათანაბრებითი ტრანსფერის ფონდიდან 50% იღებს თბილისი. და კიდევ დაახლოებით 15% იღებს ის მუნიციპალიტეტები, რომლებიც საშემოსავლოს მიღების შემდეგ დოტაციურები გახდებიან. დიახ. დოტაციურები აღარ იქნებიან. ანუ ჩვენ ვეუბნებით მარტივ რაღაცას. ბიჭო, ნახოთ ვის შეუძლია თავისი შემოსავლებით არსებობა. იმას მივცეთ საშუალება, რომ თავისი შემოსავლებით იარსებოს. გამოვათავისუფლოთ აქედან უკვე თანხები გათანაბრებით ფონდში, იმიტომ რომ ეს ხალხი თხულა იღებს გათანაბრებით ფონდს, იმის გამო იღებს, რომ შენ მას შემოსავლებს არ თვითონ. დაუტოვე თავისი შემოსავალი. განვითარდეს თვითონ. ეს სტიმულიც კონდეს განვითარებისა. სტიმულიც კონდეს განვითარების. ოღონდ შესაბამისად ამას უნდა მიაყოლო ქონება აუცილებლად იმისათვის, რომ მან ეკონომიკური აქტივობა დაიწყოს. გათანაბრებითი ტრანსფერის ფონდიდან უკვე დავაფინანსოთ სუსტი მუნიციპალიტეტები. მე რო ესაც მთავრობა მეუბნება პრობლემას იმაზე რომ იცი რა თბილისი არის ძალიან განვითარებული და სხვები ნაკლებად და მოდი ახლა ესე როგორ უნდა გავათანაბროთ სულ მაგას ვამბობ იცი რა მაღალი და დაბალი შეიძლება გაათანაბრო ორნაირად ერთი რომ დაბალიც გაზდა შეუწყო ხელ და მეორე მაღალს თავი მოაჭრ ეხლა დღგ-ს ფორმული თავს აჭრიან იმიტომ თბილის არ თმევენ იმას დღგ-ს ფორმული 19% და რაც თბილის ეკუთვნის მაშინ მას იმოდენა შემოსავალი გამოვა რომ წინ გავარდება ამიტომ თბილის ხელოვნურად უკვეცავენ ზრდის საშუალებას ბიუჯეტის ზრდის საშუალებას ეს ფული გადმოვაქვთ მუნიციპალიტეტებს ჩვენ ვეუბნებით რომ ასე ნუ გავათანაბროთ თბილის მიეცეთ რა თავისი რაც არის ჩვენ გავათანაბროთ იმის რომ თბილის სხვა მუნიციპალიტეტები დავაციოთ გათანაბრებითი ტრანსფერის სახით და იმის თვითონ საშემოსავლო რო დარჩება რაღაცა მუნიციპალიტეტების საკმაოდ კარგ მდგომარეობაში ჩავავარდებიან ეს არის ორი სხვადასხვა ფილოსოფიური მიდგომა დღგ სისტემის პირობებში ყველანი ურჩებით დამოკიდებული ცენტრალურ ბიუჯეტზე როგორ იმუშავებს მთავრობა სინამდვილეში და ერთიანი მასშტაბით რა თანხები ამოვა რჩებით პირდაპირ უყურებს მთელი საქართველოს მთავრობა რას მოწევს საშემოსავლოს პირობებში ყველა ხდება აქტორი ყველა ხდება თანამონაწილე ეკონომიკური განვითარების პროცესში და დაინტერესებული ოღონდ ეს ადამიანები იძენენ დამოუკიდებლობას ცენტრალურ ბიუჯეტიდან მაგრამ ახლა ის აღარ მოხდება რომ როდესაც გეტყვი აი ეს პროექტი გააკეთე და მე აღმოჩნდა ან ეს კომპანია ამაზე იყო საუბარი ამ შეხედულაზე მეორე ფაქტორი დგება როდესაც ადამიანები თქვა რეგისტრირებულები არიან აი პირებითად რო თქვა ქარელის მუნიციპალიტეტში მაგრამ ფიზიკურად არ ცხოვრობენ და თავის ეკონომიკურ საქმიანობას თბილისში ახორციელებენ მეორე მხარე აქვს ამას
თქვენთან არის რეგისტრირებული ქარელჩიც, გორშიც, იბერში. ბანკები, აფთიაქები, მაღაზიები, ქსელები, ხო, ისინი იხდიან ახლა საშემოსავლო გადასახადს იმის გამო, რომ ეს ყველაფერი რეგისტრირებული არის თბილისში, მიდის თბილისის ანუ მათი აქ გორელი რომელიც არის დასაქმებული სიტყვაზე ბანკში, მისი საშემოსავლო მიდის თბილისში, რა თქმა უნდა. ანუ ეს საშემოსავლო გადასახადი ერთიანად ხდება ამის კონცენტრირება, მაგრამ ადგილზე გაყოფა. იურიდიული, არა, ცენტრში არ მიდის თბილისის ბიუჯეტში. მარტივ წავა დღეს არის რეგისტრირებული იურიდიული პირების მიხედვით გადასახადის გადახდა საშემოსავლო. ამიტომ შენ თუ ამას გაყოფ პირდაპირ, ხო? იურიდიული პირი რეგისტრირებული არის თბილისში, თითქმის ყველა და ეს ფული წავა ცენტრში. წავა თბილისში. ჩვენ ვიძახით მარტივ რაღაცას, ყოველ სოფლიოში საშემოსავლო გადასახადი პირდაპირ მიბმული არის იმაზე თუ მოქალაქეს აცხოვროს. მე ჩემ შემოსავლის ნაწილს უნდა დაიხარჯოს იქ, სადაც მე ვცხოვრობ, სადაც ვიღებ სერვისებს, სადაც დამყავს ბავშვი სკოლაში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ხო, ვეუბნებით, რომ ფიზიკური პირების რეგისტრაციას მოხდეთ. აი, არ უკამათობ იმაზე, რატო გვაქვს აქ ესეთი სისტემა შექმნილი ქვეყანაში, რომ მილიონები არის დახარჯული ფინანსთა სამინისტროს სისტემის გამართვისას და როდესაც მათ წარმოადგენს მონაცემები ფიზიკური პირების ვინცაც ცხოვრობს. აქვს ყველაფერი, მაგრამ 2 მილიარდ 800 მილიონიდან დაახლოებით შეუძლიათ 2 მილიარდ 100 მილიონი მხოლოდ დაამისამართონ მუნიციპალიტეტების მიხედვით. კაი გავანებოთ თავი. ვუთხარით, რომ რამდენი დრო გჭირდებათ. ჯერ ვუთხარით, რომ ჩვენ რასაც გთავაზობთ სისტემას 2-2. რატო არ გადავდივართ, ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ბაზები არ აქვს. კარგი, გავიგე, რამდენი დრო გჭირდება ბაზებისათვის? წელიწადი გჭირდება. აგაშენად გვექნა სტრატეგიას ვწერთ 25 წლამდე. 20-ში არ ვიძახი, 21-დან დაიწყე. მაგრამ როდესაც ხონდა დაიწყოს ეს სამუშაო და დასრულდა. თუ სწორია, ერთხელ და საბოლოოდ აღრიცხვა მოვაწესრიგოთ ამ ქვეყანაში, ერთხელ და საბოლოოდ მოვაწესრიგოთ ის, რომ ადამიანმა ჩვენთან გადასახადს რო იხდიან, ეს გადასახადი არის ბეკარი. ადამიანი ვერ ზობს ამ გადასახადს რატო იხდის. შენ როდესაც გეცოდინება, რომ ეს მიდის შენ სოფელში, შენს ქალაქში, შენ სოფლის ბიუჯეტში და ამითი მე შენი გზა კეთდება, ხო? ცოტა სხვა დამოკიდებულებას ავლენს უკვე ადამიანი და ცოტა სხვა დამოკიდებულება ჩნდება ხელისუფლებას. აი ეს უკვე ყველაზე სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ ასეთი მოქალაქე მე მომთხოვნი ხდება ბევრად უფრო ხელისუფლება. ანუ ამისი აღრიცხვა უნდა მოხდეს ფიზიკურად ვინსაც ცხოვრობს. აღრიცხვილი არის 70-80%. ცხოვრებაზე არ არის, ვერ ადგენენ წარმომავლობას, საქმე ის არის, საშემოსავლოს გადასახადის რო იხდის, დეკლარაცია უნდა წარადგინოს იურიდიულმა პირმა, იურიდიული პირი უკავებს ხო საშემოსავლო. დეკლარაციის წარდგენა უფრო მეტი შარია ხოლმე ხანდახან და სამუშაო, ვიდრე 100 ლარიანი ჯარიმის გადახდა. ამიტომ 100 ლარიანი ჯარიმას იხდის და დეკლარაციას არ წარადგენს. ამიტომ აქ არის გამოსასწორებელი სინამდვილეში, მათ ბევრი არაფერი არ არის გამოსასწორებელი და რამდენიმე თვეც ახლა და კაი ბატონო წელი იყოს და 2 წელი. მაგრამ სწორ სისტემაზე რახან ამ სტრატეგიას ვიმუშავებთ 2025 წლამდე, სწორ სისტემაზე ჩავწეროთ რომ გადავდივართ. ახლა ამაზე უკვე დავაგამართი. ბატონო მიშა, თქვენ ერთ-ერთი საკითხი რომელიც დააყენთ ამ შეხვედრაზე, ეს არის მუნიციპალიტეტების გამსხვილება და ის პრობლემა, რომელიც მათ შორის გორის მუნიციპალიტეტს ეხება, ანუ 2 წლის უკან ქალაქი და რაიონი იყო გაყოფილი. და თქვით ისიც რომ ერთ-ერთი მთავარი სტრატეგია და მიმართულება თვითმმართველობის რეფორმისა უნდა იყოს თვითმმართველობების რაოდენობის გაზრდა, მუნიციპალიტეტების რაოდენობის გაზრდა, იმიტომ რომ ეს იქნება ორიენტირებული უფრო მეტ სერვისის მიწოდებაზე, უფრო მეტ პრობლემის მოგვარებაზე და განვითარებას. აი, რაში მდგომარეობს თქვენი პოზიციის ესეთი სიმყარე და არგუმენტი? რაში მდგომარეობს და იმაში მდგომარეობს, რომ მოდი პირველად და ამაში უკაცრავად არ არის ჩადებული ესეთი რამ ამ ახალ რეფორმაში. ეს მნიშვნელოვანია, ჩვენ მივწერეთ წერილი, ვისაც აზრდებს, რომ სტრატეგიის განხილვის დროს აპირებთ თუ არა ტერიტორიული ოპტიმიზაციის საკითხს განხილვის არა. არა. ხო, ესე იგი რაც არის ახლა წარმოქმნილი სისტემა მუნიციპალიტეტების დანაწილებისა, იგივე რჩება. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში ეთქობა თვლიან რომ ეს კარგია, მაგრამ მე ვთვლი რომ არ არის კარგი, იმიტომ რომ ვერანაირად ვერ შეიძლება რომ კარგი იყოს. წეგანას კი ახლაც გავიმეორებ. 138 დასახლებული პუნქტი არის საიდანაც 30 გორის მუნიციპალიტეტში 30 ნასოფლარია და ერთი მსხვილი ურბანული დასახლება. როგორ წარმოგიდგენიათ, ვინ უნდა იყოს ვიღაცა გენიოსი, რომელიც ამ ყველაფრის მართვას შეძლებს. გაიგებს ყველგან რა პრობლემაა, იმიტომ რომ მოდით რა პირდაპირ ის მერის წარმომადგენლებიც არის ნასოფლარში არაფერი არ გაკეთდება არასოდეს, ხო? იმიტომ რომ მე მაგ გორი მაგ შესაძახი მაგ მეჯუშხევის შესაძახი მაგ
თქვა თუ ტყუიავის შესაძახი ხო უშუალებელი დასახლებული პუნქტები. რატო წავალდა საკავრეში რატო დავიწყე პროექტს, ხო? ბუნებრივია ხალხი დაიჩაგრება ყოველთვის პატარა სოფლები. ყოველთვის პატარა სოფელი დაიჩაგრება. ის რომ მექანიკურად გაყოს ბიუჯეტი და თქვა ისაქნეს რომ ნახევარი სოფელზე მიდის და ნახევარი ქალაქზე მიდის, ეს კიდე ეს არის. მეორე აი ყველაზე სავალალო რაც არის და ყველაზე ცუდი. ახლა ჩვენ როკლევა ამოიღო ერთი ძალიან ცუდი ტენდენცია, როდესაც უკვე სოფელი გორს უყურებს როგორც ცენტრს. როგორც ჩვენ ვამბობთ რომ ვთქვათ თბილისში წყდება რაღაცეები ჩვენ არ გვეკითხება ზუსტად ისე იყო და ეს მენტალობა დღესაც ესეა. არა, ზუსტად კვლევაზე უკვე ინტერვიუებში ხალხი ამბობს რომ სადღაც გორში გადაწყვიტეს ვიღაცეება რაღაცაო, ხო? ისინი თავის მონაწილეობაზე თავის ადგილას ამ სისტემაში ვერ ხედავენ და ვერ დაინახავენ. იმიტომ რომ არ არის მათი ადგილი ამ სისტემაში, იმიტომ რომ ვერ იქნება. იმიტომ ის მექანიზმები, რომლებიც დიდი ზაზეიმით ჩადეს, თქვათ, მონაწილეობის მექანიზმები, კანონში და თქვათ, რაღაც ახალი შეინახული, კარგია, მაგრამ ვერ მუშაობს. იმიტომ რომ მოტივაცია არის. მაგალითად, სოფლის პროგრამა, რომელიც მოსახლეობის ჩართულობას გულისხმობს. ერთი წუთით სოფლის დახმარების პროგრამა ეგ იყო, რაღაცა მაშველის გოლიც არა, რაღაცა ეს იყო, რა ქვია, ეგ კამფეტი იყო, რომელიც გადაუგდეს მოკალაკეებს, რომ თავი ეგზოთ, არ ეგზოთ, ფლას ვარ ბატევი კითხვა მაგ ბატონო კახა. ერთ-ერთი უფლება მოსილება მუნიციპალიტეტის არის მასში შემოვალი დასახლებების განვითარების პროგრამის გაკეთება. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ 138 დასახლებული პუნქტის განვითარების გეგმა და სტრატეგიის დაწერა მუნიციპალიტეტის, რომელშიც 138-ვეს ინტერესი იქნება დაცვა. ამ ევროპაში გიჟები კი არ არიან და არანორმალურები, რომ ცირი არის რიცხვი დასახლებების. უფრო კონცენტრირებულია თითოეულ მოსახლეზე. რა თქმა უნდა. როდესაც ნიანგის სტრელების ღრა მიდის რომ მოქალაქეების შართულობა განვითარებაზე თვითონ გორის სტრატეგიულ განვითარებაზე იყო საუბარი, ატენის ხეობის სტრატეგიულ განვითარებაზე, მაგრამ ერთია ფურცელზე დაწერილი რაღაც კარგი ფორმულები, რომელიც რეალურად მე წავიკითხე ერთ-ერთი ონის მუნიციპალიტეტის სტრატეგიული განვითარების დოკუმენტი გამოვიდა, შოვიდა უწერა ნახსენები არა. ოჭკვიანები არიან. ჩასულები არ არიან თბილისიდან დაწერეს. თბილისიდან თუ დაწერეს, რა თქმა უნდა, თავიდან რომ დაიწყო მევიჯექი ატენის ხეობის განვითარების რაღაცა ჯგუფში. ერთი ატენელი არიჩდა. მე ვთქვი, დავანახეთ, ვინ არის მეთქი ატენელი, იმიტომ რომ იმ ხალხის პრობლემები ზონა მე აზრი არა ვარ, იმიტომ რომ მე არ ავცხოვრობ ატენში, ხო? შეიძლება გავიარო, შეიძლება ვიკეიფო ვიღაცასთან და წამოვიდე უკან, ხო? მე არც ვიცი წყალი მომწონს. წმუნებულიც არ იყო ატენის კაცი. არავინ არ იყო, ერთი ატენელი არ იყო შიგნით. აი, ეს არის ჩვენი რეალობა რა. ჩართულობაც რა ასე მაგალითად ეკონომიკის სამინისტრო ვიგებ რომ შეუკვეთა ამ მუნიციპალიტეტის სტრატეგია უკეთავენ თბილისში მყოფ ფირმებს რომელიც დახედავენ იმას რა ქვია რუკას და აკეთებენ რაღაცებს ხო აცილება გამოდის მე რეალობასთან მე ეს პროგრამები არის არაადეკვატური მე ამ არაადეკვატურ პროგრამებს მოყვება არაადეკვატური ფულის ხარჯვა და მე დავიწყებთ კითხვას გვეშველება არ გვეშველება თუ ასე გავაკეთე. მე ხა გამახსენდა ატენზე 2014 წელს თუ არ ვცდები თვითმმართველობა მოამზადა პროექტი სასმელი წყლის გაყვანილობაზე ატენში და ეს ფირმა არ ჩამოვიდა ატენში რუკების მიხედვით შეადგინა ეს 30 თუ 40 წლის უკან გაკეთებული რუკებით შეადგინა ეს პროექტი და როდესაც ჩამოვიტანეს ეს პროექტი აღმოჩნდა რომ სულ სხვა რეალობა იყო ადგილზე. აი ესეთი მიდგომა მართლა არასწორია და ეს არის რომ მათ ეგ შედეგია არ არის მიზეზი. ეგ არის შედეგი ამ ყველაფერი ცუდი სისტემის შედეგია ეგ რომ მაგას ვიღებ. არც ერთი ატენელი რომ ჩააბარო მაგ საკითხი და უთხრა რომ აი გააკეთე ტენდერი ამას არ გააკეთებს. რატო იცი? აი ფულის გაკეთებაც რომ უნდას, მან იცის რომ მეზობელი მიუვარდება და პასუხისმგებელი იქნება. ის რწმუნებული წესია. თბილისში ზის და 100 წელი გამომხედავი არ არის და ჩამოსვლელი არ არის, ამდენი არ არის, ახლა არც ვერ არა მგონი ატენის ხეობაში. იმას რომ დაავალებ მაგისი გაკეთებას, იმისთვის ეს არის ფორმალური აქტი, იმისთვის არის ამოწანა ფული. რა თქმა უნდა. ამ წლების მერე იქ ზოგზე სახლი იყო აშენებული, ზოგმე ფერმა იყო აშენებული, სადაც გაიყვანეს ეს მაგისტრალები პროექტის მიხედვით. ბატონო ნიკოლი ამ შეხვედრაზე საუბარი იყო ლიცენზირებას. ლიცენზირების საკითხი ეს წარმოადგენს როგორც მუნიციპალიტეტის დამატებითი შემოსავლის წყარო, ანუ ნებისმიერი ლიცენზიიდან გაცემული თანხა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში უნდა შევიდეს ამ სტრატეგიის მიხედვით. რა თქმა უნდა, ახლა ეს პირველ რიგში მიმზიდველია, იმიტომ რომ ყველა მუნიციპალიტეტს გააჩნია თავისი წიაღისეული სხვადასხვა საკითხი, რომელზეც ლიცენზირება გადახდნენ და ხოფ მერე დაიძახა. ცელდება და ეს როგორ მიგაჩნიათ გადასარევად ეს არის დიდი ხანი გასაკეთებელი, ოღონდ აქ არის ისევ იგივე საკითხი. ლიცენზია რაღაცაზე უნდა გაიცეს, ხო? ეს რაღაცას ამ რაღაცას მაშინ მუნიციპალიტეტი უნდა ფლობს.
თუ ეს რაღაცა მუნიციპალიტეტს არ გადაეცეს, რის ლიცენზიებს გასცემს, ვერაფერს ვერ გასცემს. ანუ ეს რა თქმა უნდა ავტომატურად გულისხმობს. ამიტომ როდესაც მიწერ, როდესაც რაში არის სტრატეგიის მინუსი, როდესაც მიწერს რომ ლიცენზიები უნდა გადავცეს, და ამ სტრატეგიაში ვეუბნებით რომ ჩაწერე რა რომ ქონება უნდა გადავცე. იმიტომ რომ ამ ქონების გარეშე ლიცენზიებს ვერ გასცემ. ყველა შეკრებაზე ესე დაახლოებით 5 წუთიანი საუბარი არის ლიცენზიებს გადმოგცემ, ლიცენზიებს გადმოგცემ, ის ლიცენზიებს გადმოსცემ, ქონებას თუ არ გადმოვეცე. ამიტომ ჯერ კონკრეტულად რა ლიცენზიებზეა საუბარი? ვერანაირ რომ შეეკითხოთ დავკონკრეტეს რამდენიმე შეფუძვაზე. არა, მაგას რომ განვიხილავთო მე რომ ლიცენზიებს გადმოგცემთო, მაგრამ განვიხილავ ვერაფერს ვერ გაუბნებიან. იმიტომ რომ ლიცენზია რაზეც უნდა გაიცეს იმაზე არ არის მიღებული გადაწყვეტილება ის მუნიციპალიტეტს უნდა მიიღწე. მარტივიტებას ვერ მოაგვარეს ტრანსპორტი შიდა მუნიციპალური რამდენი წელი გავიდა. ხო მართლა ეს საკითხიც აი გორშიც ძალიან მოსაკვეთია. მუნიციპალიტეტს არა აქვს უფლება შიდა მუნიციპალური ტრანსპორტის დარეგულირების. ეს კანონმდებლობითაც არ შეიცვალა ჯერჯერობით. არა, არ შეიცვალა კანონმდებლობით. ეკონომიკის სამინისტროსთან ახლა ეჭიდავებიან რომ კანონმდებლობით შეცვალა. და მეორე მომენტია, პოლიტიკური გავლენები თუ არ მოახდინა, პოლიტიკური გავლენები თუ არ მოვაცილეთ და ცენტრალური ხელისუფლების გავლენები თუ არ მოახდინეთ, მუნიციპალიტეტს მიიღებთ იმას, რომ იმ ლიცენზიებს თუ გადმოსცემენ მიიღებენ პარტიული აქტივისტები, მიიღებენ ვიღაცა რომის ლიცენზიები ბლატნოები. თვითმმართველობა უფრო ფართო განხილვის თემაა და უკვე მეტი ჩართულობა შეიძლება იყოს არასამთავრობო საზოგადოებისა და მათ შორის მერიც უფრო მეტი წნეხის ქვეშ იყოს ვის გადასცეს ეს ლიცენზია. ხო და მაგიტომ ზუსტად მაგას ვლაპარაკობ, იმიტომ რომ თუ მაგიტომ კომპლექსია ეს ყველაფერი. კომპლექსურად თუ არ გაკეთდა, მთლიანად თვითმმართველობის ზებრა მთლიანად თუ არ გაკეთდა. ფრაგმენტებით ვერაფერს ვერ გავაკეთებ. ფრაგმენტებით გავაკეთებ, რომ პარტიული გავლენის ქვეშ ყოფი თვითმმართველობა გასცემს პარტიულებს. ამ ლიცენზიებზე ყველაფერს. გლობალური პრობლემა. გლობალური არ არის, ეს არის ერთი კომპლექსი, მთლიანი პრობლემების კომპლექსია, რომელიც ყველა ერთად უნდა გადაწყდეს, რომ შედეგი მივიღოთ. მე ამ ლიცენზიებთან დაკავშირებით ერთ მაგალითს მოვიტან მარტო ჩვენი ტელემაყურებლებმა ალბათ კარგად იციან ეს არის BIS-ის გოგირდის წყლები რომელიც აი გაურკვეველია წლების განმავლობაში დაახლოებით რაც საქართველოს დამოუკიდებლობა მოიპოვა ვის ხელშია ვინ განკარგავს და ეს შეიძლება იყოს ამ ხეობის ერთ-ერთი განვითარების მთავარი სტიმული მაგრამ ისე არის გაცემული ეს ლიცენზია და ისე არც ვითარდება აი ალმაძაღლმა არ თვითონ ჭამა არც სხვასაც ჭამაო არც ინვესტიციები იდება არც სამუშაო ადგილი იქნება და პოტენციალი ამ გოგირდის ხალხს აი ვინც ეგ საქმე უბრალოდ სამუშაო შეიძლება შეიქმნას და მაგ მდგომარეობამდე მიიყვანა და ახლა მასე შემიძლია ათობით ჩამოვთვალო. აი ზუსტად ის ხალხია რომელიც თბილისში ზის და იძახის რომ იმათ რა იციან რაიონებში მენეჯმენტი რა არის ჩვენ ვიცით და ჩვენ ვაკეთებთო. ეს არის მაგათი გაკეთებული საქმე. არც მენეჯმენტი იციან მაინც და მაინც და რა თქმა პასუხისმგებლობა ადგილობრივი მოსახლეობის არის ნული. რატო უნდა იყოს ეს ადგილზე? იმიტომ რომ თბილისი არის შორს იმ სოფლის მოსახლეობა ვერ ჩავადა იმას პასუხს ვერ მოთხოვს. ადგილობრივი თვითმმართველობა არის ახლოს. იმ ევროპულ ქარტიაში დასაწყისში რო ჩაწერეს რომ თვითმმართველობა უფლებამოსილება უნდა იყოს რაც შეიძლება ქვედა დონეზე რომელიც უფრო ახლოს არის ხალხთან რატომ იმიტომ რომ პირდაპირ უშუალო პასუხისმგებლობა ქვედა დონეს ხელისუფლებას მოსახლეობის წინაშე იმიტომ ჩაიწერა და იმიტომ აიგო ის ევროპა ისეთი როგორიც ახლა რო ჩავდივარ და რო მოგწოს და იმიტომ ვერაძოს ვერ გახდება ეს ქვეყანა ისეთი თუ ამ სისტემას შევინარჩუნოთ როგორც მალტა გითანხმებით ნამდვილად რა ვიცი აი იმედები გამოითქვა ამ შეხვედრაზე, რომ ეს ინიციატივები თუნდაც, რომელიც უკეთესია ვიდრე დღეს მოქმედი კანონმდებლობა განხორციელდება და ეს არის 2019-25 წლის სამოქმედო გეგმა. ანუ ამ პროგრამით თუ მიყვებით 25 წელს ჩვენ უნდა ჩამოყალიბებული ესეთი თვითმმართველობა უნდა გქონდეს, მაგრამ არა, რაც უწერიათ, იმით ვერ გქონდეს. 6 წელი 6 წელი სჭირდება ამ რეფორმების განხორციელებას რეალურად? აი ნებარო იყოს ხელისუფლების ხელისუფლების ნებარო იყო პრობლემა დაამთავრეს 2 წელიწადში 40 მილიონიანი ქვეყანა არის 40 მილიონი არის რეალურად ამ რეფორმებს ფინანსური დეცენტრალიზაციიდან დაწყებული ქონების გადაცემის დასრულებული დღეს შემდეგი მომავალი მუნიციპალური არჩევნები როდესაც გვექნება 2021 წლისათვის სრულად შესაძლებელია რომ ძირითადი ნაწილი ამ რეფორმების უკვე დამთავრებული იყოს სრულად შესაძლებელია ამას არ ჭირდება ველოსიპედების გამოგონება. ხა თუ დღგ-ს პლანაერად აი როგორც სოფლიოში ერთადერთი სისტემა გვაქვს ახლა ფინანსების განაწილების თუ ეგეთ რაღაცას გამოიგონებ მე ამას არ ვიცი. რა ჭირდება მაგრამ. აი ამ სისტემაზე გადასვლას უსვან შემოსავლო გაყო.
რომ ადგილებზე მიწა და ქონება გადასცე, რომ ყველაზე რთული არის ხოლმე ბუნებრივი რესურსების პირველი ეფექტი რამაც შეიძლება მოიტანოს მუნიციპალიტეტისთვის და მასში მაცხოვრებელი მოსახლეობისთვის. ამის გაკეთება ჩვენ გვექნება 2022-2023 წელს, თუ კი ახლა დავიწყებთ ამის გაკეთებას. 2-3 წელი ჭირდება ნებისმიერ სისტემას რომ ამუშავდეს. 2-3 წელი ჭირდება რომ მან შედეგების მოტანა დაიწყოს, იმიტომ რომ მაგალითად ქონებასაც რომ გადასცემ. ქონებასაც და საშემოსავლოსაც რომ გადასცემ იმ ქონებას პატრონი რო გამოუშვეს და იქ რაღაცა ამუშაოს, იმას ხო დრო ჭირდება, პრივატიზება ჭირდება, ინვესტორის მოძებნა ჭირდება. ამას 2-3 წელი უნდა. 2025-ში დავიწყეთ, მანგი 2030-თვის ანუ 2003 წელს ეს ინიციატივები რო იყო და კონკრეტული ღონისძიებები გაიწერა, ის რო არ შეჩერებულიყო, ეხლა ჩვენ სხვა რეალობა გვექნებოდა. სხვა რეალობა გვექნებოდა. ეხლა ჩვენ გვექნებოდა აწყობილი აბსოლუტურად თვითმმართველობის სისტემა, აბსოლუტურად აწყობილი. მათ შორის ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტის გვექნებოდა მოგვარებული. რა თქმა უნდა, გვექნებოდა მოგვარებული, ყოველ შემთხვევაში ის არ იქნებოდა ეხლა რაც ხდება, როდესაც წელს 2018-ში კატასტროფა მოხდა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე 15 დეკემბრისათვის ათვისება, სადღაც 50% პარკლებში იყო ინფრასტრუქტურის სამინისტრო და რატომ? გურიგაშვილის მთავრობამ მაისში მიიღო დადგენილება, რომლის მიხედვითაც დაავალდებულა მუნიციპალიტეტები, რომ ყველა პროექტი შეეთანხმებინა ცენტრში. ეხლა თვითმმართველობის უფლებების დარღვევა ხო რა თქმა უნდა, ეს კონსტიტუციას ეწინააღმდეგება და ასე შემდეგ, მაგრამ აქ კიდევ მეორე ეს მენეჯერებს ეხება მაგარი მენეჯმენტის უნარს, 700-ზე მეტი პროექტი არის განსახორციელებელი, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ 5 კაციანმა თუ 10 კაციანმა დეპარტამენტმა 700 პროექტის აუდიტირება, ხარისხიანი აუდიტირებას რა დრო დაჭირდება. Შესაბამისად ჩვენ მივიღეთ იმას, რომ ამ შეთანხმებებმა დრო წაიღო. პროექტები დაგვიანდა, მაღალმთიანებს საერთოდ მოისპნენ იმ თვალსაზრისით, რომ აქ კიდე შეიძლება რაღაცის კეთება თქვა თო კლიმატური პირობები შეზღუდულები არიან დროში. ნოემბერში დამტკიცდა სვანეთის პროექტი და ვინ გააკეთებდა? ხო და ვინ რას გააკეთებდა? ამას და აი ეს არის მაგარი მენეჯმენტი. ზოგიერთი ადამიანის მავნებლობამ შეიძლება ასე ითქვას და მავნე გადაწყვეტილებებმა ქვეყნის განვითარება შეაფერხა. აი ერთადერთი ლოგიკა ხარ იდიოტები ხო არ არის ვინც ამას აკეთებს. ერთადერთი ლოგიკა ამაში შეიძლება იყოს ის რომ მე ამას შევისწავლო ყველაფერს და მე მუნიციპალიტეტებს ვეთქვი რომ აი ამას სატენდერო ამას გამარჯვებინებ, ამას გამარჯვებინებ, ამას გამარჯვებინებ. მეტი ლოგიკა ამისი, მაზოხისტები ხო არ არიან კაცო. მეტი ლოგიკა ამისი არ არსებობს, რომ 703 მოიფიქრო, რომ 770 პროექტი 10-მა კაცმა უნდა შეისწავლოს და რომ ეს დროულად მოესწროს. მე იმეც თქვა რომ კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგმა რეფორმების ხრივ, რეფორმები ჩვენ გვჭირდება ჩვენს თვითმმართველობას, მთლიან ქვეყანას სჭირდება განათლების სფეროს სჭირდება რეფორმა და ერთ-ერთი უცხოური კვლევებით საქართველოს საშინელი განათლების სისტემაა და ესეთი ტენდენცია ყველა სფეროშია და თუ არ გადაიდგა რადიკალური ნაბიჯები ჩვენ ის მოხდება რომ ქვეყანა დაიცლება ელემენტარულად და ყველა ამ ქვეყნის მოქალაქე გაიქცევა უცხო ქვეყანაში რომ ეკეძებოს თავისი კეთილდღეობა და პირადი ოჯახის ბედნიერება. მე იმეც გამოვთქვი რომ რაღაცა შეიძლება ეს ნაბიჯები გადაიდგმება ჩვენი დროც სამწუხაროდ იწურება ჩვენის გადაგჩენია რომ ჩვენც იმედი გვაქვს იმიტომ მონაწილეობთ ამ პროცესში და იმიტომ თავაზობთ ამას დიდი სიამოვნებით ჩავერთი ამ განხილვებში და მოვისმინე ეს წინადადებები რომელიც აი ჩემი აზრით მართლა უფრო მეც მოველოდი მე რომ არ დაგეკონკრეტებინა თქვენ თუნდაც ქონების საკითხი ამაზე თავიდან არის საუბრა სამინისტრო წარმომადგენლებმა და ეს ერთ-ერთი მთავარი მომენტია მუნიციპალიტეტის განვითარებისა რომ ფლობდეს თავის საკუთარ ქონებას რომ გამოიყენოს თავის განვითარებისთვის სამუშაო ადგილების შექმნისთვის ადამიანების დასაქმებისთვის ეს არის ელემენტარული და მე მოვისმინეთ ჩვენ საუბარი რომ აი ეკონომიკის სამინისტროსთან და ქონების მართვის დეპარტამენტთან ერთად მოხდება ამ საკითხების განხილვა და მათ შორის შეხვედრების წარმართვა ეს საკითხი აქამდეც უნდა ყოფილიყო გადაწყვეტილი. და გითხრათ. სტრატეგიის შემუშავება, სტრატეგია უნდა მიღებული ყოფილიყო დეკემბერში. ქონების საკითხის გადაუწყვეტლობა და ქონების საკითხზე მოლაპარაკებლობა ეკონომიკის სამინისტროსთან რეალურად არის მიზეზი იმისა, რომ ჩვენ აგერ თებერვალი მოდის და შეხედავთ და კიდე ეხლა ვიწყებთ საუბარს იმაზე, რომ ქონებაზე ვისაუბროთ. არდა ის ქონება წლების განმავლობაში ნადგურდება, ფუჭდება, პატრონი არ ყავს რეალურად და იმ ქონებისგან არც არაფერი არ რჩება რეალურად. ანუ უკვე აღარაფერი აღარ არის ბევრგან. კარგი, ჩვენს იმედით ცოცხლობს ადამიანი და ოპტიმისტები უნდა ვიყოთ და მეც ოპტიმისტი ვარ ჩემი ბუნებით და იმედია რომ ყველაფერი გამოსწორდება და ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენი ხადაგჩენია დავემშვიდობოთ ჩვენს ტელემაყურებელს, პატრიცემ დიდი მადლობა მოწვევისათვის. ეთერში იყო განცემა თავისუფალი სივრცე, მე კახა ტოლიაშვილი ვარ და ჩვენი დღევანდელი სტუმრები იყვნენ ბატონი ირაკლი მელაშვილი და მიშა ჩიტაც. მომავალ შეხვედრამდე.